წარმოუდგენლად შეშფოთებულები ვართ არამხოლოდ კანონმდებლობით, რომელიც საქართველოს პარლამენტში განიხილება, არამედ ანტიდასავლური რიტორიკით, რასაც ქართული ოცნების ხელმძღვანელებისგან ვხედავთ. ამის შესახებ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერმა მეთიუ მილერმა განაცხადა. მილერს ასევე დაუსვეს შეკითხვა პრესკონფერენციაზე. ქართულმა ოცნებამ დააინიცირა კრემლის მიერ ინსპირირებული ახალი პროექტი, რომელიც მონაცემთა ბაზის შექმნას ემსახურება რაიმე კონკრეტული პროცესი. როგორ შეიყვანენ მონაცემებს ბაზაში, არ დაუსახელებიათ. საიდან მოდის ეს? რაზეც სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერმა აღნიშნა, რომ ამ საკითხზე მას შეფასება არ აქვს. მილერის განცხადებას ქართულ ოცნებას შეხმაურებიან. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში, როგორც უკვე განვაცხადეთ, ჩვენ წარმოუდგენლად შეშფოთებული ვართ არამხოლოდ კანონმდებლობით, რომელიც განიხილება საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში, არამედ იმ ანტიდასავლური რიტორიკით, რასაც ქართული ოცნების ხელმძღვანელობისგან ვისმენთ. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს საქართველოს საეჭვო ტრაექტორიაზე აყენებს და საფრთხეს უქმნის მათ ევროატლანტიკურ გზას. ხშირად ეს აშკარად საფრთხეს უქმნის ჩვენს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობას. უკვე მე მგონი აღარავის აღაჭირა ეხლა, რომ მილერი ამ შემთხვევაში იყო ობიექტური. იმ განცხადებების ფონზე, როცა ის აკეთებდა განცხადებას, რომ თურმე აქ არ შეიძლება რომ იყოს გამჭვირვალობა საქართველოში და ეს დასაშვებია ამერიკაში, ამავე დროს ამერიკის პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, რომ პოლიციელების მხრიდან ამერიკაში დასაშვებია ძალადობრივი აქციის დარბევა და საქართველოში დაუშვებელია, თუნდაც პოლიცია ქუჩაში არ იყოს მაშინ. აი ეს არის ორმაგი სტანდარტები და აქედან გამომდინარე მილერის ამ განცხადებას, გარდა იმისა, რომ შეურაცხყოფილად აღიქვამს ქართული საზოგადოება, სხვა მნიშვნელობა არ აქვს.